ქუთაისში კოვიდ-19-ზე ბიოლოგიური ნიმუშების აღებაში 38 დაწესებულებაა ჩართული. ყველა მათგანი ანტიგენისა და პისიარის ტესტებით ქუთაისის საზოგადოებრივი ჯანმრთელობისა და უსაფრთხო გარემოს უზრუნველყოფის ცენტრის მიერ მარაგდება. აღნიშნულ დაწესებულებაში ტესტები, დაავადებათა კონტროლის, ეროვნული ცენტრისგან იგზავნება. ადგილზე კი მათი დასაწყობა და შესაბამის პირობებში შენახვა ხდება. როგორც ცენტრის წარმომადგენლები განმარტავენ, PCR ტესტის ნიმუშების ვარგისიანობისთვის მინუს 20 გრადუსია საჭირო. სწრაფ ტესტებს კი შენახვის განსაკუთრებული პირობები არ სჭირდება. ბიოლოგიური ნიმუშის ასაღები მასალის შენახვის პარალელურად ქუთაისის საზოგადოებრივი ჯანმრთელობისა და უსაფრთხო გარემოს უზრუნველყოფის ცენტრში ორი ლაბორატორიული ბრიგადა ფუნქციონირებს, რომლებიც ჯანმრთელობის პრობლემების მქონე პირების ტესტირებას ოჯახებში ახდენენ. იდან ჩვენთან ინახება PCR ტესტები, PCR-ის ასაღები ნიმუშები, რომლებიც გარკვეულ ტემპერატურაზე 20 გრადუსზე უნდა იყოს და ეს მაცივარ საყინულეში არის მოთავსებული. შემდეგ აქედან ვიღებთ და ვანაწილებთ მომართვის მიხედვით, ვინც მოგუმართავს, იმას ხდება გაცემა. სწრაფ ტესტებზე განსაკუთრებით გაიზარდა მომართვიანობა. სწრაფ ტესტებს რაიმე განსაკუთრებული ოთახი არ ჭირდება ჩვეულებრივი ტემპერატურაზე და როგორც მოდის, ისეთი დიდი მოთხოვნა იმ წუთასვე მიაქვს დაწესებულებებს. შენობას გვაწევს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი და მე ყოველდღიურად ანგარიშგებულობთ, რამდენი დახარჯე, რამდენი დარჩა ნაშთი, რამის მიხედვით ბალანსი გავაკეთოთ, ანუ 38 დაწესებულებაა ჩართული. ყველა ყოველდღურად ესე იგი ხდება გაცემა ამ ტესტების და ამის კონტროლი და ის და თან ჩვენ გვაქვს ლაბორატორიული ბრიგადა, რომელიც ასე გასვებს აკეთებს. ჩვენ აი ოჯახებში რო არიან, ვინც სიცხენია და ხარშული გადაადგილება ჩაწოლილი ან ქრონი რაღაცა ინსულტიანი, იმასთან ჩვენი სამსახურის ლაბორატორიული ბრიგადა გადის ადგილზე ვაკეთებ ტესტირებას.